მოგესალმებით, შუადღე მშვიდობისა, ეთერშია გადაცემა ახალი შუადღე, გვანძესთან ერთად ბედნიერ შუადღეს გისურვებთ, ჩემო ძვირფასებო. დღეს პარასკევია და რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად არის ფსიქოლოგი ლიკა ბებურიძე. ქალბატონო ლიკა, შუადღე მშვიდობისა. მოგესალმებით. როგორ ხართ? მადლობთ. მადლობთ ამქარში. გადასარევად გრძნობთ თავს. მაინც კარგი განწყობაა და მიხარია რა თქმა უნდა. აუცილებლად. დღეს გვაქვს არის ჩვეულებრივი თემა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებელი დიდი ინტერესით გვისმენს ახლა ჩვენ დავაანონსეთ. ეს არის მოზარდი, მშობელი და პედაგოგი და როლი, რა თქმა უნდა, რაც ყველაზე მთავარია, როგორ უნდა ვიურთიერთოთ მოზარდებთან და რა არის გასათვალისწინებელი ყველაზე მეტად. ეს არის ჩვენი დღევანდელი თემა და მოდი ვრცლად ვისაუბროთ და გავშალოთ მშობლის თემაზე, პედაგოგის და მანდატურების თემაც, რომელიც მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ აქტუალურია აი ამ პერიოდში ახლა. კეთილდღეობა, მოგესალმებით განცა. მივესალმები მაყურებელს და მსმენელს. მე ცოტა დამაგვიანდა ამ ტაქსების გადამკიდე, იცით, ტრანსპორტი როგორც მოძრაობს და იგივენაირად გემთხვევათ ხოლმე თქვენს და დღეს ვისაუბრებთ ძალიან სერიოზული, მორიგი დიდი თემა გვაქვს. ძალიან ბევრმა ადამიანმა მოგწერა ამ თემის შესახებ, ბევრმა პედაგოგმა, მშობელმა, მანდატურმა თქვენ წარმოიდგინეთ, ანუ უბრალოდ ჩვენ არა გვაქვს უფლება რომ ამაზე ვისაუბროთ და აუცილებლად შევეხე ვით ყველაფერს და მოგწერეთ ხოლმე ტელეკომპანია Realty. ზუსტად ეს ფსიქოლოგის გადაცემები იმიტომ არის, რომ გაგცეთ პასუხი და მიხარია, რომ ძალიან აქტიურობთ როგორც ტელეფონზე, ასე პირადად. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი უდიდესი და მძიმე თემა. დიახ, საფუძვლიანად ვეძახით ამას მძიმე თემას, იმიტომ რომ ბავშვი, რომელიც მოზარდი სანამ გახდება, მანამდე მშობლები არ აქცევენ ხოლმე განსაყურადღებას ამას და იძახიან პატარა ბავშვია და დღეს ღიად ვისაუბროთ ჩვენ ამაზე, როდის დგება მოზარდობის პერიოდი, რომელსაც ამერიკაში უფრო თინეიჯერობას ეძახიან, თინეიჯერობის პერიოდს, ვისთან როგორ დგება და მითუმეტეს დღეს 21 საუკუნეში, როდესაც აი ასეთი მდგომარეობა გვაქვს ჩვენ თელს ქვეყანას და ვირუსების მერე ამას დიდი ხანია აღარავინ აღარ აქცევს ისე ყურადღებას, პანდემიის გარდა და ანუ იმ COVID პანდემიის გარდა ჩვენ გვაქვს უამრავი სხვადასხვა ვირუსი, ძალიან ბევრი ადამიანი არის ავადი და მე პირველ რიგში თქვენის ნებართვით ყველა მშობელს, პედაგოგს, მანდატურს, სოციალურ მუშაკს, საზოგადო მოღვაწეს თუ ნებისმიერ მოქალაქეს მინდა გთხოვოთ, რომ ისევე როგორც თქვენ სახლში არის პრობლემები, აი ამ ბავშვების გარშემოც ძალიან სერიოზული პრობლემებია და აი ზუსტად ახლა გავივლით იმას, მაინც რა არის ესეთი და რატომ უნდა დავუთმოთ ამ პერიოდში ჩვენ ბავშვებს იმაზე მეტად, ვიდრე აქამდე ვუთმობდით. პირველი რაც არის, მუცლადყოფნის პერიოდიდან დაწყებული, ბავშვს ეტყობა თავიდანვე, როდესაც მუცლადყოფნის პერიოდშია, კითხები როცა ისმება, რატომ არის თინეიჯერის ასაკში ასეთი ადამიანი, რატომ ხდება ასეთი ადამიანი, ძალიან ბევრ ბავშვს ესაუბრობენ, რომ ჩვენ ძალიან ცუდი თაობა ყავს, იძახიან, საერთოდ არა ყავს ცუდი თაობა, ესენი არიან ძალიან ნიჭიერი ადამიანები და ყვალი, რომელიც ალბათ თქვენ არ დაგავიწყდათ ბატონებო და ქალბატონებო, რომ სულ 2 წელიც არ არის, რაც ეს მოგვდევს ყველას, იმ წამლების, ამ ჩარჩენილი ვირუსის, იმ ანტიბიოტიკების მიღებული ადამიანების, რომელსაც სამწუხარო ძალიან ბევრ ორსულსაც უწევდა, ანუ მუცლადყოფნის პერიოდში ძალიან ბევრ ადამიანს მოუწია როგორც აცრა, ესევე სხვადასხვა რაღაცა წამლების და ანტიბიოტიკების თუ სხვადასხვა წამლების მიღება და შედეგიც ის გვაქვს უბრალოდ როგორიც გვაქვს. ბავშვს ეტყობა, როგორი არის ის თავიდან, რა როგორი იბადება, სანამ დაიბადება, მუცელში მოუსვენარი არის თუ არა, მშვიდია თუ არა, რა გარემო აქვს მას გარშემო, მშობლები, ნათესავები, თუნდაც ყოფილი თანამშრომლები თუ ნებისმიერი მეგობარი, არის თუ არა იმ პერიოდში უფრო მეტად სენსიტიური ამ ორსული ქალბატონის მიმართ, რომელიც მუცელში პატარა უსაყვარლეს არსებას, სანამ იდენტიფიკაცია მოხდება, სანამ დაიბადება, სანამ სამყაროსთან აღქმას შეძლებს, მანამდე ეს დედის წიაღში იკვებება და დედის წიაღშია. ზუსტად ეს ნერვიულობაც ხშირად ჭირვეული ადამიანები, ეს ორსულები იქნებიან და ხშირად ხედავთ ჩვენ ტაქსი არ უჩერებს, ხშირად ხედავთ ჩვენ ტაქსის, ანუ ამ ქალბატონებისგან მუცლადყოფნის პერიოდში ბავშვები, როდესაც არიან ძალიან ბევრი
კლიენტი ასეთი, რომელიც იძახის ზუსტად რომ აი გარკვეულ ანერვიულა ვიღაცა ტაქსის მძღოლმა თუ ვიღაცა ადამიანმა თუ იმ მანქსაცობში მოხდა არასწორად და არც გაითვალისწინეს ამ ბავშვის. ზუსტად ეს ეტაპებია, ზუსტად როდესაც ყოველთვის ქალღმერთი იყო, ყოველთვის დედაღვთისმშობელი იყო, მუცლად ყოფნის პერიოდში ბავშვი დაცული ყველა ძალიან განიცდიდა ყოველთვის და ეს ორსული ქალბატონი ეს იყო ადამიანი, ვინც ბადებს იმ ადამიანს და პირველი წამიდანვე იმ დაფაზე აიწერება ზუსტად ის ყველა ის ისტორია, რაც მშობელს გადახდება, იჩხუბებიან, განერვიულებენ თუ არა, როგორ მოექცევიან მაღაზიაში ან თუნდაც აფთიაქში თუ ასე შემდეგ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ზუსტად აი აქედან იწყება, შემდგომ ხდება ანუ დაბადება, როდესაც ხდება, შემდგომ 0-დან 6 წლამდე ასაკი არის ყველაზე მნიშვნელოვანი და აქედან გამოვყოფ 4-დან 6 წლამდე ასაკს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, მე ადრეც ვისაუბრე, რომელიც ამ ასაკში არის ისეთი სენსიტიური ბავშვები ამ შემთხვევაში, ის პერიოდი აქვს, როდესაც თავის დამკვიდრებას ცდილობენ, არის ერთი თვით დამკვიდრება, როცა თინეიჯერების პერიოდშია, ანუ ამ მოზარდებზე, როდესაც გადავალთ და ვისაუბრებთ, თუმცა მანამდე არის ზუსტად ეს 4-6 წლის ასაკი, როდესაც თუ მანამდე მით უმეტეს წაიქცა ბავშვი და ეუბნებიან ვაიმე წაიქეცი და სადღაც ჩაყო ხელი და ვაიმე შერაბინძური ხარ და ეს არის ყველა ის შეურაცხყოფა, რომელიც ის პაწაწინა თავის ხეულზე ატარებს. ზუსტად ეს არის ის საჩუქრები, ყველაზე მთავარი საჩუქრები, რომლებიც ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ. მითხარით ბატონებო და ქალბატონებო, აგერ მე და გვანცა გეკითხებით თქვენ მშობლებო, როდის ყოფილხართ თქვენ ფსიქოლოგთან? თუ ფიქრობთ თქვენ, რომ ფსიქოლოგი არის ფსიქიატრების და ფსიქიატრიულის კლიენტების და იმ აშლილობის, როდესაც დადგება ეს პიკი, როდესაც დადგება ის მომენტი. დღეს როგორც არასდროს ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი სათქმელი, ყველაზე პირველი ფსიქოლოგის კონსულტაცია უნდა გაიაროს მშობელმა. მე სულ ვიძახი, რომ სანამ დაქორწინდება ან გათხოვდება, მანამდე, სანამდე აი ამ საოცარი რიტუალისთვის დაიწყება მზადება, სანამ ჩაისახება ეს ბავშვი მანამდე, რომ ჩაისახა, ყოველი წამი უმნიშვნელოვანესია, საოცრად მნიშვნელოვანია. და მით უმეტეს, როდესაც დაიბადა ეს ბავშვი, როდესაც იქცევა რაღაც სხვანაირად, როდესაც აი თქვენ იძახეთ, რომ ვაიმე ინგლისური სიტყვა თქვა, ვაიმე იტალიური თქვა, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ბევრს თქვავთ თქვენ, პოლიგლოტი არ არის ეს, ბავშვები ვალდებულები არ არიან, რომ ყველგან დაარბენინებთ. მე ბავშვთა უფლებათა დამცველი ვარ გარდა ფსიქოლოგობის და ზუსტად მე მაძლევს ის საშუალებას, ჩემი გამოცდილება ბავშვებთან მუშაობის, კავკასიონის სინერგიის, რომელსაც ამ თრიალეთის ტელევიზიიდან გამცნობთ ხოლმე, ხშირ შემთხვევაში მე მაქვს გამოცდილება გითხრათ იმისთვის, რომ ჩემი 21 წლის მუშაობის მარტო ორი ორგანიზაციის, ეს არის ახალგაზრდობა იმედი ხვალის და ეს არის კავკასიონის ენერგია, მინიმუმ 13000 ოჯახი მყავს დაბადებული და 13000 ოჯახის მოზარდთან მაქვს ურთიერთობა სხვადასხვა ასაკში. ჩვენი დღევანდელი თემა არის მოზარდი, მშობელი და პედაგოგი და ზუსტად ეს თემა, მე მაქვს პროექტი ეს თემა, რომელიც ამ თემაზე, რომელიც ყოველ წელს კეთდება და მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო არ არის ამაში ჩართული და ფიქრობ, რომ აი ამ პოლიტიკობას და პოლიტიკომანობას და აი ამ ყველა, რომ რაღაცა დიდი ადამიანის სის უნდა გამოვიდეს, მაგას ჯობია ჩვენ ყველა გავერთიანდეთ და არა პოზიცია ოპოზიციის, არამედ ყველაზე მთავარი სათქმელი გვაქვს ჩემო გვანცა და ყველაზე მთავარი საკეთებელი გვაქვს. სულ ვიძახით ამას, ხო? თუ გაიზარდა ეს ადამიანი კაცად ან ქალბატონად ჩამოყალიბდა, ეს არის მომავალი ლიდერი ადამიანი, რომელიც მინიმუმ შეძლებს უყვარდეს მეორე ადამიანი. მთავარი ლიდერობა არ გახლავთ ბატონებო, რომ ძალიან დიდი ორგანიზაციების ხელმძღვანელები ვიყოთ და ძალიან რაღაცა, ყველა ადამიანი თავის სტატუსი, თავისი პროფესიით არის მშვენება. ხედავთ ალბათ როგორ ზის ქალბატონი გვანცა, ხედავთ ალბათ როგორ არის ჩვენი ტელევიზიის, თრიალეთის ტელევიზიის მიღმა იქით ადამიანები, ხელმძღვანელები, პროდიუსერები, ყველა აბსოლუტურად როგორ შედან იქით კედლის იქით და როგორ ზრუნავენ იმისათვის, რომ სიყვარული და სიხარული მოვიტანოთ თქვენამდე. ზუსტად ესე უნდა ვიზრუნოთ, ეს არის პროექტი. ანუ პროექტი კეთდება იმისათვის, რომ პრობლემაა ძალიან დიდი. ძალიან ბევრ სკოლაში, მეასე სკოლაში, 76 სკოლაში,
61 სკოლაში, ძალიან ბევრ რეგიონში, ძალიან ბევრ ბავშვები ჩამოყავდა ყოველთვის და ორგანიზებას უწევდი, დაყავდა კინოში, თეატრში, კვებაზე, ისე ვაწვდიდით ყველას იმას, რომ ურთიერთობა შეგძლებოდა რამენაირად ამ ბავშვების ამ ბავშვებამდე. სითბო მიგვეტანა ის მუზეუმში, მუზეუმებია თუ კინოთეატრებია თუ თეატრებია თუ ექსკურსიებია, ზუსტად იმისაც, რომ კომუნიკაციები შეძლონ ბავშვებმა ერთმანეთთან. ჩემოგვანცა ადამიანი არის თავად წარმოადგენს აკადემიას, თავად წარმოადგენს იმ სიყვარულს და სილამაზეს და განათლებას, როდესაც თქვენს წინ გადაპასუხისგებლობის გრძნობა გააჩნია. თუ კრიტიკით დავიწყებთ ჩვენ, თუ კრიტიკაზე ვიქნებით 24 საათი ორიენტირებული, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება, ჩვენთან ძალიან საშინელი რამეები ხდება. წარმოიდგინეთ, ჩვენ ვერ ვიტევთ ამდენ ნეგატიურ ინფორმაციას, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვებს უკრძალავთ ტელევიზორს არ უყურო. მათ აქვთ ტელეფონები, გაჯეტები, ლეპტოპები და მოითხოვს ოფიციალურად განათლების სამინისტრო, რომ პირველივე წლიდან ბავშვმა დაიწყოს კომუნიკაცია აი ამ პატარა და იმუშაოს აი ამ პატარა მოცულობის, სხვადასხვა ლეპტოპია თუ გაჯეტია თუ ასე შემდეგ. და ზუსტად ეს არის, რომ თუ კი ჩვენ ამას დავამატებთ იმას, რომ საყვედურებით აი ამ იმ ეტაპებზე არ გავლილი სწორად, როგორ გაიარა მან 4-6 წლის ასაკი, როგორ გაიარა 6 წლიდან 10 წლამდე ასაკი და როდის დგება მოზარდის პერიოდი. მანამდე ზუსტად ეს არის, რომ ჩვენ ის კი არ უნდა უთხრათ, რატომ წაიქეცი, როგორ წაი, ან მაგალითად ავიღოთ ასეთი მაგალითი, ბავშვს უნდა გარეთ გასვლა. ალბათ თქვენ ყველა პატარები ყოფილხართ, ესე ვერ გავეზრდებოდით ხო, და ყველა ჩვენთაგანმა ჩვენი თავი უნდა წარმოვიდგინოთ და ყველა ჩვენთაგანმა უნდა გავიხსენოთ ჩვენ როგორ გვინდოდა ფეხშველი სიარული, ჩვენ როგორ გვიყვარდა გეტრებით, ან მოკლე სახელოთი, ან ძალიან ისე შალიფად გასვლა, თუნდაც ციცივეში, ყინვაში თუ თოვლში, ბავშვი ხომ ვერ აგზნობს ამას. ზუსტად ამაზეა მშობლები, მზრუნველი ბებიაც, ბაბუაც, მთელი ოჯახი და ჩვენი მთელი საზოგადოება. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამ ბავშვს გაუწელოთ ლოყები და უთხრათ უიშე ბუთხუზა, რამსუქანი ხარ, ღორმუცელა ყოფილხარ და ასე შემდეგ. ყველაფერი, ყველა ისტორია იწერება ამ ბავშვზე, სანამ მოვა მოზარდობის ასაკამდე და სანამდე მევა მანამდე. არის ავტორიტეტი დედაც და მამაც, ანუ მშობლები არიან ავტორიტეტი. მაგრამ რა ხდება, ძალიან ხშირად ადრეულ ასაკში ბავშვი მიყავთ ბაღში ან ბაგაში და ეს არის მათთვის კიდევ ერთი ახალი ინსტიტუტი, ახალი სამყარო, სადაც ახალი ადამიანები არიან. ვიღაცა წიმნაირი ბავშვია და არ მისცემს იმ სათამაშოს, ან თავში ჩაარტყავს, ან ასე. ძალიან ბევრი კონფლიქტები ხდება ხოლმე ამის გამო და სხვათა შორის ძალიან ბევრი ტრავმირებული ბავშვია და ძალიან ბევრი შეყვარებული ბავშვია ხოლმე ბაღის ასაკში, როდესაც მას უყვარდება მასწავლებელი, ანუ იმ სითბოს მზრუნველობას, ვინც იჩენს, რაც უფრო მეტი ადამიანი გამოიჩენს. ბზრუნველობა და ზუსტად პირველი სიყვარული შემოდის, ზუსტად პირველი ფროიდისეული ტოლვა შემოდის. ადამიანს უნდა, ეს არის მოთხოვნილება ჩვეულებრივად, უყვარს ეს ადამიანი გულწრფელად, არაფრის და არავის გამო. ამიტომ ის პირველი კადრები, ის პირველი ფოტოკადრები ყოველთვის რჩება ხოლმე ჩვენს ცხოვრებაშიც და ზუსტად ბაღის დროს არის ხოლმე. ლექსებს დაავალებენ ბავშვს თუ სხვადასხვა აქტივობას თუ სხვადასხვა რაღაცა, ზუსტად ამ პერიოდშია ხოლმე. თუ შეხვდა კარგი ბაღის მასწავლებელი, ბავშვს უხარია ბაღში მისვლა. თუ არის გარემო ისეთი, რომ არა ერთმანეთს აჩხუბებენ და ერთს მისცემენ, ან მეორეს არ მისცემენ, ზუსტადაც ეს კერძო ბაღია თუ როგორი არის, ეს ამას მნიშვნელობა არ აქვს. და ერთი დეტალი კიდევ, დიახ, უნდა დავარქვათ, ეს არის ძიძის პროფესია და რატომღაც არ ვიცი, საქართველოში პროფესიას არ ეძახიან ძიძას, მაგრამ ძიძა არის ერთი ინსტიტუტი, რომელთან ურთიერთობაც არის კიდევ ერთი ცალკე გადაცემა, იმიტომ რომ სასწაულები ხდება, ძიძის გამოცვლა, ძიძის მიღება, ძიძის დამოკიდებულება ბავშვისადმი. მშობლები, თქვენ ბატონებო და ქალბატონებო, ძიძას ირჩევთ ფინანსების მიხედვით, ძიძას ირჩევთ ვიზუალური განათლების თუ ასე შემდეგ. შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ძალიან კარგი განათლება და არ შეეძლოს კომუნიკაცია ბავშვებთან, უბრალოდ მუშაობს იმიტომ დღეს, რომ ვიღაცა საზღვარგარეთ მიდის, ვიღაცა მაქ უნდა იმუშაოს და მხოლოდ მაშინ უცინის ამ ბავშვს და უღიმის, როდესაც ხედავს მშობლებს. ძალიან ხშირი შემთხვევა ძიძების სეირნობის დროს თუ ასე შემდეგ, ძალიან ბევრი რამეა გამოკვეთილი. პირველი რაც არის, სანამ ძიძას აიყვანთ, მშობლებო,
აუცილებლად ვისაუბრეთ იმაზე, რომ აუცილებლად უნდა ერთი სეანსი მაინც გაიკეთონ ბავშვი, როდესაც სანამ დაიბადება. აი, როდესაც უკვე არიან მშობლები და ეს ეიფორია გაივლის და ასე შემდეგ, აუცილებლად უნდა გაიარონ კონსულტაცია. ჩვენ ჯერ არ გვაქვს ძიძების ისეთი ინსტიტუტი, სადაც აუცილებლად იქნება მომსახურება ფსიქოლოგის და აუცილებლად იქნება მომსახურება ფსიქიატრისაც, იმიტომ რომ სულაც არ არის სირცხვილი ფსიქიატრი, ეს არის ადამიანი, ვინც კონკრეტულ სიტუაციაში ზუსტადაც აბა ლოგიკურად მიყვეთ ამას. თუ კი ადამიანი იწყებს მუშაობას ამ ეტაპზე და საიდანღაც იდან წამოვიდა, სადღაც მუშაობდა, ანუ რაღაცა გამოცდილება ხომ აქვს, ამიტომ არსებობს ხოლმე რეკომენდაციები. ჩვენთან ეს ინსტიტუტიც არ არის და რაღაცნაირად ჩვენ უნდა შევდოთ ფსიქოლოგებმაც, ფსიქიატრებმაც, სოციოლოგებმაც, პედაგოგებმაც, გავერთიანდეთ იმისთვის, რომ ბავშვი როდესაც ჯანს აღად გადის ამ ეტაპებს, იმ მოზარდობამდე მიდის ჯანს აღად. ავტორიტეტი არის მანამდე მშობელი, რას იტყვის მშობელი, მაგრამ ბაღის შემდგომ თუ ძიძობის პერიოდში პარალელურად ძალიან ბევრია საზღვარგარეთ წასული ადამიანი და მათი შვილები არიან ძიძების ამარა, არამარტო პატარა ასაკში, არამედ დიდობის ასაკში, როდესაც სკოლაში უნდა მიაკითხოს, მიიყვანოს, წამოვიდეს თუ ასე შემდეგ. ეს ძალიან ნორმალურია და ძალიან ჩვეულებრივია. ძალიან ბევრი ლამაზი, საყვარელი, თბილი ბავშვებზე შეყვარებული ადამიანი მუშაობს ზუსტად აი ამ ბავშვებთან და ეს არის ძალიან სასიამოვნო. თუმცა არის ერთი დეტალი. ბავშვი როდესაც სკოლაში მიდის, უკვე სკოლის ასაკში მისული ბავშვი ხდება რა? ხდება ლეპტოპი, ხდება გარდამავალი უამრავი ადამიანი. ეს არის უკვე 6 წლიდან ასაკი. 6 წლიდან 8 წლამდე გავიაროთ და 8-დან 10 წლამდე განვიხილოთ ამ ასაკში, სკოლაში მისულს ასაკში, მისლის ასაკში ძალიან ხშირად გინახიათ, არა მარტო ბავშვი, არამედ სკოლაში ტირიან ძალიან ბავშვები და არ უნდათ. დედის წიაღში დაშორების შემდგომ პირველად არის ხდება მიჯაჭულობა და თუ კი ბავშვმა ის პერიოდები ისე გაიარა, რომ მას ჰქონდა ნორმალური თვითშეფასება, მას ჰქონდა ძალიან ძალიან საყვარელი გარემო, მას ჰქონდა ადამიანებისგან შერცხვენები არ ჰქონდა ზეცახეზე, ანუ სხეულს გულის ხმობ, რა თქმა უნდა, ზუსტად ამ პერიოდში არის, რომ მისი მცირე დოზის სირცხვილები, ანუ იქ წაიქცა რაღაცა, იქ ვიღაცას ჩაარტყა ბავშვი თუ ასე შემდეგ, ყველა შემთხვევაში არის ხოლმე კონფლიქტი ამასთან დაკავშირებით. ძალიან ხშირად არიან ბავშვმა თავი უნდა წარმოაჩინოს და თავად გმნის ხელოვნურად ამ კონფლიქტს, რომ მიიქციოს ყურადღება. ამაში ცუდი არაფერი არ არის, როგორ პრანჭავენ მშობლები, როგორ უხარიათ, როგორ წაიყვანენ. თუ კი მიეჩვევიან თავიდანვე, რომ ბავშვი გააზეირნონ, ორივე მჩაკიდოს ხელი აქედან და იქიდან მშობლებმა, ბავშვმა ეს ყველაფერი არის საჩუქრები და მასზე არის ასახული და ადვილად გადის აი ამ ეტაპებს, რომ რასაც ქვია სკოლაში სკოლის მასწავლებელი, სკოლის დამრიგებელი, ზუსტად აი ეს მაგ ეტაპზე გავდივართ, როდესაც სკოლაში მისულ ბავშვს უფრო მეტი კონფლიქტი, ამდენი ახალი ადამიანი შეაფასა ვიღაცამ, ვიღაცამ არ შეაფასა, ამისთვის არის ხოლმე, რომ ნიშნები თავიდან არაფრისტიდებით არ უნდა იყოს ზოგ სკოლაში, კერძო სკოლაში არის სპეციალურად ვარსკვლავები, ზოგ სკოლაში არის სხვადასხვა საჩუქრები, სხვადასხვა სერტიფიკატები, ასე ვთქვათ, არა სერტიფიკატებია, როგორც ჩაულებრივა სტომატოლოგთან მიხვალთ ასე შემდეგ და ისინი გადმოგცემენ თქვენ აი კარგი ქცევისთვის თუ ასე შემდეგ. ხშირი მოფერება ამ ბავშვებისთვის არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. ზუსტად ამიტომ არის, რომ მუშავდება ამ ბავშვებისადმი ნებისყოფა, რამდენად ახერხებს ის სანამ ბაღის პერიოდამდე ჯერ სახში, როგორ აჩვევს მშობელი უნიტას, ანუ მის გარშოქს, ქოთანს, ღამის ქოთანს უკაცრავად. შემდგომ აი იქ პერიოდში ძალიან ხშირად არის, როდესაც მშობლები გვირეკავენ და გვეუბნებიან, რომ ბავშვი სულ ტირის და სტკივა ყველაფერი. რატომ ტირის ეს ბავშვი, იცით? მან შეიძლება ვერ მოასწრო, ტუალეტში უნდა დაწასვლა და ვერ მოასწრო, მე ბავშვებმა იციან დაცინვა. თუ კი ნორმალური დამრიგებელი და ნორმალური პედაგოგი და გარემო არ ყავს ისეთი, რომელიც შეძლებს, რომ შეფიშიანო თუ ასე შემდეგ სხვადასხვა სლოგანების მიკარების სხვადასხვა ეტაპზე, შეძლებს, რომ ბავშვს სხვანაირად დაუხსნან, სხვანაირად მოეფერონ, დედაც რამოდენიმე გაკვეთილზე სადღაც იქვე ახლოს უნდა იყოს, რომ დიახ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არა გარეთ, არამედ შიგნით, როდესაც ბავშვს აქვს გარკვეულწილად პრობლემები. ზუსტად ამ პერიოდში შეძენილი იძენება, ნებისყოფა თუ უნებისყოფა ექნება ეს ბავშვი, ანუ ნებისყოფიანი იქნება თუ უნებისყოფო. შეძლებს თუ არა პატარა და დიდ დავალებებს, შეძლებს თუ არა თუნდაც იმ ვარსკვლავისთვის ბრძოლას, თუნდაც იმ ღიმილისთვის, თუნდაც იმ ლამაზი თამაშებისთვის, რომელმაც რომ
რომელიც აუცილებლად დამრიგებელმა და აუცილებლად მანდატორმა, რომელიც ყოველთვის აქცევს ყურადღებას და დირექტორმა უნდა იცოდნენ ყველაფერი, ბავშვის ყველა ნიუანსი. ძალიან ბევრი შეზღუდული შესაძლებლობის სიტუაციები გვაქვს, ხომ როდესაც ბავშვებმა თავიდან არ იციან, მივიდა სკოლაში და ერთმა მხარემაც არ იციან და მეორე მხარემაც როგორ შეძლო ამათი კომუნიკაცია? კი არის სპეციალური ოთახები თუ ასე შემდეგ, მაგრამ ამათვის სპეციალური პროგრამები, მაგრამ ესენი კომუნიკაციობენ, ამიტომ მშობელი ვალდებულია თავიდანვე მოამზადოს ეს აუცილებლად და იმ ეტაპებზე გადავიდეს. ცოტა რომ არ გაგვეპაროს და ცოტა ესეთი რომ გადავიდეთ, ეს ამაზე ძალიან ცალკ-ცალკე, ძალიან სერიოზული თემატიკებია და ძალიან სერიოზული თემაა სათითაოდ ბაღამდე, ორსულობის პერიოდი თუ ასე შემდეგ და ალბათ უპრიანი იქნება ცოტა ახლოს მივიდეთ ამასთან. საყვედურები, ის ვერ გამომუშავებული ნებისყოფა, ვერ აწეული იმ პატარა ბავშვისადმი ის მიცემული დავალებები, თუნდაც ისინი, რომელიც მშობელს უწევს ჯდომა და ახსნა ამისი რა არის, როგორ მიეტანოს, არ იტირო თუ ასე შემდეგ, თუ ასე შემდეგ, აგრესიის ეტაპებიც როდის აუცილებლად, აუცილებლად აგრესია იწყება თავიდანვე ახოლმე გამოკვეთილი, ზუსტად მაგას ვიძახოდი. ბავშვი თუ არის მოუსვენარი მოცვათყოფნის პერიოდშიც, ბავშვს თუ ძალიან ბევრი საყვედურები აქვს, ბავშვი თუ ხედავს ოჯახში კონფლიქტს, ბატონებო და ქალბატონებო, აბსოლუტურად ყველაფერს ინახავს. ხშირად არის აგრესიული ის ბავშვები, ის კატეგორია ბავშვების, რომლებიც არიან არასასურველი ბავშვები ხოლმე. ძალიან ბევრი მოზარდი ყავს ჩვენ ამ ეტაპზე, მინდა აუცილებლად ამასე შევეხოთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც არის მამის გარეშე ამ ეტაპზე. ძალიან ხშირად არის მშობლები აჩენენ, ანუ ერთი მხარე ქალბატონების გადაწყვეტა, რომ მას მარტო შვილი უნდა და არ უნდა ეს მეუღლე ქმარი, არ უნდა და ეს შვილი უნდა ზუსტად. პირველი რაც არის იარლიყი, რა დაარქვა მანამ იარლიყს, რისთვის უნდა, მომვლელად უნდა, იმისათვის რომ რეპროდუქციული იყოს, იმისათვის რომ მას სანამ აქვს ის პერიოდი, ხო, იმ პერიოდში გამოიყენოს ეს თავისი და ბავშვი ხო სიხარული და სიყვარული და საოცრება და ჩვენთან ძალიან ძიმე ფორმებია, როგორც ხშირად არის ხოლმე, აუცილებლად გაუსმევ ამასაც ხას, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე შვილად აყვანის პერიოდი და აი ამ ეტაპებშიც ამ ბავშვებს ძალიან ძიმე პერიოდები აქვთ ხოლმე და ეს ბავშვები კომუნიკაციობენ ზუსტად ჩაულებრივად იმ ბავშვებთან, რომელსაც დედა წყავს, მამა წყავს, აკითხავს ის ვიღაცა და ამ ბავშვს აქვს უკვე სახში ცხვანაირად ესმის, იქაც სკოლაში ცხვანაირად ესმის. ბავშვებმა იციან ერთმანეთის მიძახება, ერთმანეთის ნაკლის გამოტანა და ხშირ შემთხვევაში მასწავლებელი ამაზე ყურს იდუნებს, ანუ ყურად არიღებს ხოლმე და ეს არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ განსაკუთრებით უნდა ვიყოთ ჩვენ აი ასეთი ბავშვებისადმი, განსაკუთრებით უნდა ვიყოთ ყველა ბავშვისადმი, მაგრამ როდესაც სენსიტიური აქვს მას უფრო ცხოვრებაც, გრძნობაც, ან განსაკუთრებით ბევრი ყავს ჩვენ ადამიანები, ვისაც აქვს, არა აქვს ჯანსაღი პირობები ოჯახში, არა აქვს დამოუკიდებელი ოთახი, არ შეუძლია მიიყვანოს თავისი მეგობრები, ვისაც შეგიძლიათ, მე ქალბატონებს და ბატონებს მშობლებს გთხოვთ, ბებიებსაც და ბაბუებსაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ერთი ოჯახია და ერთი გუნდია, ძალიან გთხოვთ რომ გაითვალისწინეთ აუცილებლად და საყვედურები არ უთხრათ ბავშვებს, იმიტომ რომ განსაკუთრებით სკოლაში, როდის იწყება ეს მოზარდების, ჩვენ ადრეც ვისაუბრეთ ამაზე, ასაკმა დაიწია, ზოგი ბავშვი ისე ამომწიფებული რომ 9 წლის ასაკიდან იწყება, 9-10 წლის ასაკიდან, თუმცაღა საერთოდ 11 წლის ასაკიდან იწყება ამბობენ გოგონების, ანუ მოზარდობის პერიოდი თინეიჯერობის, ხოლო 12 წლის ასაკიდან ვაჟების. თუმცა მე როგორც ძალიან ბევრ ბავშვთან, ძალიან ბევრ მოზარდთან, ძალიან ბევრ მოზარდთან, ძალიან ბევრ ოჯახთან მომუშავე, როგორც კერძო ფსიქოლოგი, როგორც საქართველოსი ეს საზღვარგარეთ, ასევე პროექტების ხელმძღვანელი და თავადაი ამ პროექტის მოზარდი მშობელი და პედაგოგი, რატომაც დავიწყე სკოლებში, ეს ზუსტად ის არის, რომ ბავშვებს ვახატინებ და თქვენ შეგიძლიათ თქვენ შვილებს დაახატინოთ, თუ კი ვერ ახერხებთ აქამდე მიყვანას და არ ყოფილხარ ფსიქოლოგთან. დაახატინეთ აუცილებლად ნახატი მოზარდის თვალით დანახული დეპრესია. ძალიან ხშირია დეპრესია და ზუსტად იმ ეტაპებზე ამდენი ხანი, იმიტომ საუბრობდით ამაზე, რომ დეპრესიული ბავშვი უცებ დეპრესიული ვერ გახდება. ამას ჰქონდა მიზეზები და ეს ეტაპები იყო მოცლატყოფნის პერიოდიდან, ზუსტად იმ ბავშვის დააბნევთ ქალბატონები, რომ ვუთხრათ ესე რომ დახატეთ თქვენი თვალით დანახული დეპრესია. არა, ბავშვი რასაც გრძნობს და რა განწყობაც აქვს, ეს არის მისი მდგომარეობა. ძალიან ბევრ ბავშვს აქვს დეპრესია,
და სამწუხაროდ ეს უკვე არახალი თემა, საუბრობს ამაზე ფსიქოლოგებიც, ფსიქიატრებიც, არამარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში ეს ამბავია. თან პანდემიით დაიწყემე და 1000 ვირუსით, სხვადასხვანაირი ვირუსია და ბავშვის ჯანმრთელობა ვერ უმკლავდება, იმიტომ რომ გადადის სხვადასხვა ეტაპზე, მას ეზრდება ორგანოები და ზუსტად აი ამ ორგანოებზე ვისაუბრებ ახლა, როგორ ხდება და როდის ხდება აკნე შემოსული ბავშვების მოზარდობის პერიოდში, აი რაღაცნაირად კომპლექსურად სხვადასხვა თემაზე ერთად ისე ვისაუბრებ, რომ თემა დიდია და გპირდებით რომ აუცილებლად ვისაუბრებთ კიდევ აუცილებლად ამ თემებზე, მაგრამ ყველაზე მთავარზე და ყველაზე ძირითადზე უნდა გადავიდეთ. ბავშვის ფიზიოლოგია, ბავშვის ქიმია, ანუ მაშინ უკვე იწყება ცვლილებები, ეს არის ქიმია, ეს არის ფიზიოლოგიური მდგომარეობა, ეს არის მისი მდგომარეობა საერთოდ ფიზიკურად. ბავშვი როგორ გამოიყურება, ხშირად ხედავს, ხშირად უყურებს ბავშვის არკეში და როგორი დამოკიდებულებები აქვს მის მიმართ. სამწუხაროდ ადამიანები ძალიან განერეულებულები ვართ, განცა გარშემო ყველა სპეციალისტი, იმიტომ რომ ტრანსპორტში სულ გვიანდებათ და კიდევ ბავშვი დამშობელია დამნაშავე, ქირურგებსაც ყველა ოპერაციაზე აგვიანდებათ და იცით რა მდგომარეობა დღევანდელი საცობიდან გამომდინარე და ბავშვზე იწმინდება ეს ხელები, იმიტომ რომ დედა და мама როდესაც გაბრაზებულია, ბავშვის მოსმენა არ შეუძლიათ. ადამიანებს ფსიქოემოციონალური ზონა, ანუ ტომარა აქვს სავსე, აღარ არის ადგილი და დეპრესიული თავად არის დედა, დეპრესიული თავად არის мама, დეპრესიული, იმიტომ რომ ძალიან სტრესულ მდგომარეობაში ცხოვრობს, თავად არის ეს პედაგოგი დეპრესიული, ეს დირექტორი თავად არის დეპრესიული, თვითონ ეს მანდატური თავად არის, ვერ გაუგია აქ იცხოვროს, არ იცხოვროს, მასაც აქვს თავისი ოჯახი, მასაც ჭირდება თავისი ხელფასი, მასაც ჭირდება კომუნიკაცია. ალბათ დადგება ის დრო მალე, როდესაც განათლების და დამოკიდებულების სიყვარულის მიხედვით დავიწყებთ უკვე შერჩევას, იმიტომ რომ თემა ძალიან ძიმია და ზუსტად აი ამ მოზარდის ასაკის სიმძიმეს, იმიტომ ვეძახით რომ თუკი ჩვენ დამოკიდებულება არ შევცვალეთ თავად ამ ადამიანების მიმართ, ამ პატარა საოცრებების მიმართ, რომლებისგანაც იმ პატარაობის ნებისმიერ ასაკში, ეს იქნება როდესაც მიდიან ესენი საავადმყოფოში და კომუნიკაციობენ, როდესაც ყიდულობენ რაღაცას, ბავშვი ჭირვეულია და სულ უნდა ეს რაღაცა მიყიდე, ეს მიყიდე, მშობელია ვალდებული ისე აუხსნას, ისე დაელაპარაკოს რომ გაიგოს. მაგალითად წეღამ საუბრობდი გვანცა ეზოში ჩასვლაზე და ბავშვის ჩასაცმელის არჩევანზე, ბავშვი სულ მომზადებულია ტერილისთვის, ბავშვი ტიროდა და გასდიოდაო, ხო, და ზუსტად ეს არის რომ მშობელმა თუ კი მოახერხა, ბავშვი საოცარი მანიპულატორია, თუ კი მოახერხა მშობელმა და კონფლიქტში ჩაერთო და უთხრა რომ აი თუ შეჭამ მერე ისე, აი თუ ესე გააკეთებ, არავითარ მაშინ ჩახვალ ამ მოკლე სახელოთი, ან მაშინ ჩახვალ თხლადჩაცმული, არავითარ შემთხვევაში ბავშვი ყოველთვის მოგიგებთ, ისევე როგორც ეშმაკი ადამიანები, გამოცდილი ეშმაკი ადამიანები უგებენ ახლა დამწყებ ადამიანებს, იმიტომ რომ მათ გამოცდილებაც აქვთ და არც სიცხვილი აწუხებს და სულაც არ არის ძნელი რომ მოუგონ მას ესა თუ ის პროცესი. და ბავშვი არის აკადემია და რა ხდება? მე როგორც ფსიქოლოგი, როგორც ბავშვთა უფლებათა დამცველი, როგორც ოჯახებში რთულ кейსებზე მომუშავე ფსიქოლოგი, არამარტო ბავშვებს ვაკვირდები, არამედ მათ მშობლებს, ბებიებს, ოჯახის წევრებს თუ ასე შემდეგ და იმ გარემოს ხშირ შემთხვევაში მიმყავს კინოშიც ერთ-ერთ სეანსზე, მიმყავს თეატრში ერთ-ერთ სეანსზე, მიმყავს პარკში, როგორ მიირთმევს, რას აკეთებს, რაზე აქვს ფერებს, ყველაფერს მნიშვნელობა აქვს. თქვენ გითხარით რომ დეპრესია რა დახატოს, ეს არის განწყობა, რა განწყობა აქვს ის დახატოს, ეს არის საოცარი, ხელები აკეთებს ამას, საოცრებას გადმო აქვს ეს შიგნით ეს ემოცია და ფერების მიხედვით ვიგებთ უკვე ფსიქოლოგები რა ხდება, როგორ ხდება, განსაკუთრებით პრაქტიკოსი ფსიქოლოგები, რომლებსაც ყოველთვის გვიყვებიან ბავშვები რა ხდება, ვინ გაუკეთა, რა გაუკეთა. აუცილებლად გეტყვით რომ ძალიან ბევრი ბავშვი საზოგადოებრივი ტრანსპორტით სარგებლობს, ძალიან ბევრი უსინდისო აუცილებლად დავარქმევ ამას როგორც გამცილებელი, ასევე მგზავრი, თანამგზავრი თუ ასე შემდეგ, თქვენ არ იცით ბავშვს ერთი შეხებაც კი როგორ შეიძლება დაანგრიოს, განსაკუთრებით მოზარდს. თქვენ თუ ფიქრობთ რომ მეოთხე კლასელი ბავშვი არის პატარა და ხუთი წლის ბავშვი არის პატარა, მაშინ დადექით და ნახეთ რას აკეთებენ. ეს ცეკვაზია, მას თავისი სირცხვილის თემა აქვს, ხო, ეს არის ძალიან ხშირად მშობლებს დაყავთ ყველგან, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარია რომ შესაძლოა მიყავს ყველგან,
ეს არის საოცარი, უნდა რომ მოცეკვავეც გამოვიდეს, მომღერალიც გამოვიდეს, თუ ასე შემდეგ. ჩვენ ნახეთ უახლო ეს გუშინ თუ გუშინ წინ გადაცემა, სადაც ერთ-ერთი ჩემპიონატის ერთ-ერთი გამარჯვებული ადამიანი რა საოცრად უკრავს ფორტეპიანოზე. ეს არის საოცარი მაგალითები, მათ ჭირდებათ მაგალითები. და რა ხდება? მოზარდის მშობელის და პედაგოგის კავშირი თუ არ შეიკრა, თუ ერთი რგოლი არ გახდა, თუ მათი საერთო ინტერესი სიყვარული არ არის, თუ მათი საერთო ინტერესი ჯანმრთელობა ის გაფრთხილება არ არის, თუ ჩვენ სახელმწიფომ ყოველჩელმა ეი ყოველჩენთა გალმა არ ვისწავლეთ იმაზე ზრუნვა, რომ პედაგოგი და ექიმი არის ორი საოცარი აკადემიკოსის პროფესიის თავად, ისედაც რომელიც ერთი აღზრდის ადამიანის სულიერ მდგომარეობას და მას შეუძლია დაამახინჯოს, დაანგრიოს, გაანადგუროს, ან აყვაოს ბავშვს, გახადოს ლიდერი, ბავშვი გახადოს სიყვარულით სავსე, ბავშვს უხაროდეს სკოლაში მისვლა, ეზოში ჩასვლა, ურთიერთობა სწორად ასწავლოს. თუ ოჯახში არ ასწავლეს ურთიერთობა, როგორ იქცევა, თუ დედამისთან, ანუ ბებიასთან და ბაბუასთან აქვთ მუდმივად ჩხუბი, თუ მამასთან მუდმივად ჩხუბია, თუ კი მამა და დედა ერთად არ არიან ბავშვთან, ამბავს ამ სხვადასხვა ეტაპზე, ამ თავისი თვითშეფასება ისე აქვს დაწეული, მისი ფიზიოლოგია, მისი ტვინის მდგომარეობა, თუ კვება არ აქვს ნორმალური, თუ გართობა არ აქვს ნორმალური, ბავშვს ჭირდება თამაშები. თქვენ თუ იტყვით, რომ ეხა საქმე უნდა გავაკეთო და აგერ მე მოგცემ შენ გაჯეთს, აგერ და ტელეფონს და დადიკი და ითამაშე და რა უჭირს, თამაშობს, ძალიან დიდი ბოდიში, სანამ არ ვისწავლით ჩვენ მშობლები და განსაკუთრებით ახალგაზრდა მშობლებო მოგმართავთ, განსაკუთრებით უახლოეს პერიოდში მომავალო მშობლებო მოგმართავთ თქვენ, თუ არ ვისწავლით ჩვენ და თუ არ ვასწავლით ამ ადამიანებს კომუნიკაციას, ეს არის ფსიქოლოგთან ურთიერთობით. თუ კი თვითონ არ არის დაინტერესებული მშობელი და ხედავს, რომ პრობლემა აქვს მიშვილს და ვერ ახერხებს მასთან და გაიყვანა იმან და აუცილებლად ჩავიდა, მე გაცივდა საავადმყოფოში და საავადმყოფოში მოხდა მრავალჯერ ფილტვები, სანთებეთო სხვადასხვა ვირუსით და მე სულეუნება. აი შერო ჩახვედი და პატარა ბავს ერევით ხო და პატარა ბავს აბრალებთ ხო? დაუდეთ თქვენ დაალოცვილებო, ორნაირი ლამაზი, გნებავთ სამნაირი, ოთხნაირი ჩასაცმელი, რომელიც შეეფერება იმ სეზონს, იმ ამინს და უთხარით, აი რომელი გინდა? ეგ არ განეხილება, არ განეხილება, ამით ჩავალ, ამით ჩავალ, მე მაინც ჩავალ, რამდენიც გინდა იტირო, არ განეხილება. მოდით აი ეს ჩასაცმელები, შენ აირჩიე რომელი ფერიც გინდა, თვალებზე ეს ფერი გიხდება, სახეზე ეს ფერი გიხდება და გამოსავალი არ დაუტოვოთ სხვა, ამიტომ აუცილებლად აირჩევს ამას. და რა ხდება? თუ კი მშობელი ვერ ახერხებს შვილის მართვას პატარა ასაკში, მაშინ ავტორიტეტი აღარ არის სკოლაში მისული ბავშვისთვის ეს მშობელი, იმიტომ რომ 12 წლის ასაკში მშობელი ავტორიტეტი აღარ არის. ავტორიტეტი არის ქუჩის ბავშვები, ბავშვები რომლებიც ქუჩაში არიან და არა ქუჩის ბავშვები, ავტორიტეტი არის მოზარდი, რომელსაც დიახ ეწევა ესე გარეს, დიახ უამრავი ნარკოტიკია შემოტანილი და შემოყრილი. რა ხდება ჩვენ სახელმწიფოში? ჩვენ ყველა ერთად უნდა გავერთიანდეთ. კრიტიკა კი არ გჭირდება, რომ თავრობა ესე აკეთებს და შენ იმის წეხავ და შენ ამის წეხარ, არამედ ეს ჩვენი საერთო პრობლემაა. ამდენი ნარკო დილერებს რომ იჭერენ, თქვენ წარმოგიდგენიათ ესენი რამდენ ადამიანს ანადგურებენ? როგორი ხოცება ამდენი ახალგაზრდა ადამიანი? რამდენი სუიციდის მცდელობა იცით თქვენ პატარა ბავშვებში? იმიტომ რომ მას დაუგროვდა, იმიტომ რომ მისი ძახის მოდის და მეუბნება, როდესაც სეანსზე ზის, არ უყვარვარ მე ჩემ მშობელს, არ სალია ჩემ მშობელს. ჩემთვის ბავშვებმა ყველაზე კარგად იციან რამდენი ბოიფრენდი ყავთ თქვენ ქალბატონებო და ვინ არის ეს მამასად დადის, როდის მოდის, რაზე საუბრობთ ტელეფონზე, ვისე ელაპარაკებით? აგრესიული როდესაც არის მშობელი, ის ვერ ახერხებს იმის გაცნობიერებას, იმიტომ რომ პრობლემა აქვს, იმიტომ რომ უნდა იმუშაოთ. დიახ, ძალიან რთული დროა, როდესაც გვიწევს სამსახურებში, სხვადასხვა ადგილებში, საცობებში, ყველგან სანერვიულოა, ძალიან ბევრი ნევროტიული ადამიანია და ძალიან ბევრი ადამიანი არაცნობიერებს, რომ მას პრობლემა აქვს და მას არ შეუძლია თავიდანვე მოაგვაროს ჯერ მეუღლეს თან, იმიტომ რომ ის სიყვარული, რომელიც თავიდან ვნებით იყო თუ სხვადასხვა ფორმით, როგორი ფორმითაც იყო და შედგა ქორწინება, ვერ გრძელდება, არ გრძელდება, იმიტომ რომ ვიღაცამ, ვიღაცის გამო მიატოვა ის ახალგაზრდა ქალბატონი, რომელიც ცდილობს, რომ თავი დაემკვიდროს, წარმოაჩინოს ეს და მიატოვა და დაუტოვა ბავშვი. მე ბებია ებრძვის იმას, შე რო ასეთი იყავი და შე რო ასე მოიქეცი. ჩვენ თუ პატიება ვერ შევძელით პატარა დიდი ტკივილების მამებმა და დედებმა ერთმანეთის, ხო? თუ დედამთილებმა და რძლებმა, თუ მამამთილებმა და რძლებმა და მუდმივი საყვედურის რეჟიმში ვიქნებით, არაფერი არ გამოვა. ყველა თქვენთაგანზეა დამოკიდებული, ყველა ჩვენთაგანზეა დამოკიდებული ბავშვი ჯანმრთელი იქნება თუ არა. სოციალური გარემო ჯანმრთელი ექნება თუ არა. დაბლა ნემსები ეყრება თუ არა და ბავშვი დაადგავს თუ არა ფეხს. შეიძლება ხე
ხელი მოკიდოს ვიღაცამ და პაპილომა ვირუსი გაჩნდეს, უამრავი ვირუსია, უამრავი საშინელი ვირუსი, რომელიც შეიძლება ადამიანმა კოცნით გადაედოს. ბავშვებმა იციან ერთმანეთის კოცნა, თუ კი მისი მამა დადის 24 საათი სხვადასხვა ყოფაქცევის ქალბატონებთან, თუ ერთი ყოფაქცევის ასე დავარქვა და მერე მოდის და ეს ბავშვი კოცნის, ხო არ ეტყვის რომ რაღაცა ვირუსი შეიძლება მქონდეს და სტერილურ იმას ჩავიტარე პროცესს, თუ ასე შემდეგ, ყველაფერს აქვს ბატონებო და ქალბატონებო დიდი მნიშვნელობა. და ყველაზე მთავარი, თუ კი პედაგოგობა არ შეგიძლიათ, ყველაზე დიდი ცოდვა არის ბავშვებთან იყო პედაგოგი და ასწავლო ამ ბავშვებს. თუ კი აგრესიული ხარ, თუ კი ჩამშვები ხარ, თუ კი პოლიტიკაში და ლიდერობისთვის გინდა დირექტორობა, თუ კი რაღაცა იმისთვის გინდა ხელმძღვანელობა, თუ კი გადახრა გაქვს და ბავშვებთან ურთიერთობ, ცეკვის მასწავლებელი ხარ, მუსიკის მასწავლებელი ხარ, თუ ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, მე მადლობას გიხდით ყველა პედაგოგს, ვინც უმაგრესები ხართ. თქვენზე გავიზარდეთ ჩვენ, თქვენი მაგალითებით გავიზარდეთ ჩვენ. დღესაც მიხარია და უამრავი საოცარი ადამიანია, რომელიც დღედაღამშრომობს. თქვენ არ იცით რეგიონებში, სოფლებში თუ სხვადასხვა დიდ თუ პატარა ქალაქებში რა ბრძოლა უწევთ ადამიანებს იმისთვის, რომ ბავშვებს სიყვარული შეუნარჩუნონ და ჯანმრთელობა შეუნარჩუნონ. ჯანმრთელობასთვის აუცილებელია როგორც ჯანსაღეკვება, ესე ჯანსაღი სად არის სუფთა ჰაერი? ჰაერი არ აგვაქვს ჩვენ, იმიტომ რამდენი მეტალია და ამდენი ბავშვი იმიტომ არის ავად. პარკებში უნდა წაიყვანოთ და გაასერნოთ. ნახეთ თქვენ უკრაინიდან თუ რუსეთიდან თუ სხვადასხვა არაბები თუ ასე შემდეგ ჩამოყვანილები რა საყვარლად დადიან ოჯახი. ესე სიტყვით კი არ არის რომ ერთი დღე მართლმადიდებელი ქრისტიანი გამოვალ და ერთი დღე არის ოჯახი. არა ბატონებო და ქალბატონებო, ოჯახი არის ზუსტად იმ ტაძრიდან, იმ ნამდვილი წესიერი მამაოც მოწესრიგებული დგომა. ძალიან ბევრი ბავშვი დგა იქ, მაგრამ საოცარი ხმაურია. ოჯახი არის ის სკოლა, ოჯახი არის ის ბაღი, ის სამედიცინო დაწესებულება, ის ურთიერთობები და კომუნიკაციები. მშობლები ერთმანეთს ეჩხუბებით, როდესაც ბავშვები მიყავთ ან აცრაზიან სხვადასხვა პროცედურულზე. იქ ყველაფერს ხედავს ეს ბავშვები. ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის მანდატურის პროფესია, რომელიც არის შუამავალი და რომელმაც ფაქტიურად დამრიგებელს როლსაც ითავსებს, დირექტორის პროფესია და მშობელის. ეს ყველა ერთად უნდა გაერთიანდეს. ეს თემა ძალიან დიდია და აუცილებლად ვისაუბრებთ ამაზე. ძალიან ცუდი და დიდი პრობლემები გვაქვს სკოლაში. არ უყვართ უამრავ ადამიანს ბავშვები, მოდიან დანევროზებულები. პირველი რაც უნდა გააკეთოს პედაგოგმა, უნდა თავად მიიღოს ფსიქოლოგის სეანსები გაერთ. უამრავი ინტერნეტითაც შეგიძლიათ თუ უამრავი მასალა მოიძიოთ, მაგრამ აუტო ტრენინგით, ისევე როგორც ნებისმიერ რაღაცას ვერ გააკეთებ, შეიძლება ცოტა რაღაცაზე მოგეშველოთ, მაგრამ ფსიქოლოგის სერვისი არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ფსიქოლოგი ლიკა ბებურიძე ვარ. ჩემი ტელეფონია 597 17 37. ყველაზე მნიშვნელოვანია დირექტორი სკოლაში თუ არ არის ჯანსაღი ურთიერთობა, სადაც პედაგოგებთან ურთიერთობა, თავად ამ პედაგოგებთან, პედ კოლექტივთან ურთიერთობა არის არა ჩაგვრა, არა სირცხვილი, არა შერცხვენა, არა ტკივილი და სხვადასხვა მოზარდების შერცხვენა, სხვადასხვა აქტივობებში არ ჩართვა, სხვადასხვა კომუნიკაციის დროს ხელოვნურად ყოფნა. და კი შეიძლება აქტიური იყოს, ძალიან ემოციური იყოს, მაგრამ მას საერთოდ სხვა მიზნები ჰქონდეს. ხოლო ბავშვის სიყვარული, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ერთი ბავშვიც რო იყოს ადამიანი ავად იმ კლასში, ერთ ბავშვსაც რომ ჰქონდეს პრობლემები, სანამდე თავად მშობლები არ გაერთიანდებიან, სანამდე მანდატორი, მშობელი და პედაგოგი ერთმანეთს აი სამება არ გაკეთდება და ხელს არ ჩაკიდებს, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი პროფესიაა. პედაგოგი, რომელიც აყალიბებს ბავშვს. მოზარდი 12 წლის ასაკიდან უკვე სანამ 18 წლამდე გახდება, სხეული ეზრდება, მას ორგანოები ეზდება, სასქესო ორგანოები, მან არ იცის რა გააკეთოს. გოგონა, რომელსაც აქვს მენსტრუალური ციკლი ეწყება, ხო, და მას არ ცხვენენ, და პედაგოგი ძალიან ბევრი ის არის გვაქვს ამაზე და ძალიან ბევრი სეანსი, სადაც პედაგოგი ესხმის თავად თავს და არის გაბოროტებული, რომ დედას არ უნდა ეკნა თუ ასე შემდეგ. დიახ, აუცილებლად უნდა თავად მშობლებმა უნდა დაჯდნენ და დაელაპარაკონ ბავშვებს, უნდა მოხვიდეთ ფსიქოლოგებთან, უნდა აუცილებლად გაიაროთ კონსულტაცია, რა პრობლემაც აქვს თქვენ შვილს, თქვენზე კარგად არავინ არ იცის. ხოლო ფსიქოლოგები კი ნახატებით, ნაწერებით, ურთიერთობებით, კომუნიკაციებით, იმიტომ რომ საყვედური არაფრით არ შეიძლება. ჩვენ საყვედურებით კი არა, უნდა გავერთიანდეთ ყველა და ჯანსაღი თაობა გვეყოლება ჯანსაღი თაობა. ესე იგი გენოფონდი იქნება ჯანსაღი. ძალიან მინდა აუცილებლად ვისაუბრებთ ამ თემაზეც, უბრალოდ ფიზიკურად რო არ გვაქვს ხოლმე, აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება. ძალიან ბევრი ბავშვი იზრდება, ხდება უშვილო, როდესაც იზრდება, იმიტომ
ამ რომ ადრეულ ასაკში იწყებს სექსუალურ განათლების მიღებას და საიდან ეს არის ლეპტოპები, ეს არის ბავშვები, ეს არის ტუალეტები, სადაც მასწავლებელმა თუ არ მიაქცია ყურადღება, დამრიგებელმა თუ არ მიაქცია, მანდატურმა თუ არ მიაქცია, დირექტორმა თუ არ მიაქცია და მშობელი თუ ყურადღებით არ არის, მაშინ ძალიან ბევრი სირცხვილია. უნებლიე გამონადენი აქვთ ბიჭებს ზუსტად მაგ პერიოდში, როდესაც აქვს გოგონებს 12 წლის ასაკიდან, ზოგს 9 წლის ასაკიდან ეწყება მომწიფება. სხვადასხვა ზომის მკერდი ექნებათ და ბავშვები ერთმანეთს დასცენიან. სახე აქვთ გამოყრილი, იმიტომ რომ როდის ხდება ეს აკნე, რთულდება. როდის არის ეს? როდის და მაშინ, როდესაც მოცლად ყოფნის პერიოდიდან ყველა იმ ეტაპზე ვერ გაიარა ნორმალურად. როდესაც ეს ეტაპები ნერვიულობის და მშობლების ნერვიულობის, ბებია-ბაბუის სახში ნორმალური ყვება არ აქვს, ეს ყველაფერი ერთად, ეს ნერვიულობები რაღაცა არ უყიდეს, რაღაცა არ აჩუქებს, არა ის რაღაცა რომ ბავშვმა მანქანა ან მოტოციკლეტი ან რაღაცა უნდოდეს, არამედ ბავშვური სიხარულები ჭირდებათ. ბავშვური სიხარულები არის ყველაზე მნიშვნელოვანი. განათლების სამინისტრო და ჯანმრთელობის სამინისტრო თუ არ არის თავის ადგილზე, მაშინ ამ შემთხვევაში ვერანაირი გენოფონდი ჯანსაღი ვერ გვეყოლება. ნუ გაგიკვირდებათ ვიღაცა დანას რომ არ ტყავს, ამდენი მკვლელობა რო არის, ნუ გაგიკვირდებათ რომ სადაც და ნუ დაარქმევთ და ხელს ნუ ჩამოაწმენდავთ იმ მამაკაცებს, რომელსაც კლავს იმ მეუღლეს, იმიტომ რომ თქვენი ყავეთ გულგრილები, ის მშობლები და ოჯახის წევრები, ის მეზობლები ხართ გულგრილები, რომლებიც ხედავთ ყველაფერს რაც ხდება თქვენს წინა მეზობლის თუ თქვენს კორპუსში თუ თქვენს კარის წინ. ამდენი ბავშვია გაუპატიურებული და იცით თქვენ რომ 11 წლიდან 15 წლამდე ასაკით უკვე მე ვერ გეტყვით ესე დანამდვილებით, მაგრამ ჩემი კავკასიონის ენერგიის, ჩემი ორგანიზაციის კლევებიდან და ჩემი დაკვირვებით და აი ამ პროექტების თუ აი ამ ძიმერთული პერიოდი, ძიმერთული кейსების დროს, ხო, ხედავთ რომ ძალიან ბევრია და უნდა ვაღიაროთ, იმიტომ რომ ბავშვი ბიოლოგიურად მომწიფებულია, ქიმია იწყება და თქვენ თქვენი თავი გაიხსენეთ, ბატონებო და ქალბატონებო, თქვენ სასახში ზოგმა ისე რთულად გაიარეთ, ზოგმა ისე ადვილად გაიარეთ, მაგრამ ზუსტად ეს არის რომ არა ჯაშუშები, მშობელი, პედაგოგი და მოზარდი და ერთმანეთი ჩამშვები და რაღაცის манипуляციებში მყოფი. ამეთ ერთად მყოფი თუ იქნება, ვერაფერი ამ სამებაში, ვერაფერი ვერ გაეპარება. თუ ღმერთთან ახლო იქნებით, თუ ღმერთის მოშიშეები იქნებით, თუ არ გადახვედით არალურ, ორალურ და ანალურ, სხვადასხვა სექსუალურ უმძიმეს, ძალიან სასიამოვნო თქვენთვის ასე ვთქვათ, ასე ეძახით თქვენ ძალიან ბევრი ადამიანი სხვადასხვა ქცევის და არღვევაზე, რომელსაც ხშირად ზოოფილია, ზოოფილობა, ხშირად არის პედოფილია, ძალიან ხშირად არის ეს მიდრეკილებები, ამას მკურნალობა ჭირდება საწყისშივე. თუ კი საწყისშივე იქნება აღმოფხრილი აი ეს პრობლემები, მაშინ ვერ თქვენი შვილის დაავადება ვერ გამოგეპარებათ და ვერც ის პრობლემები. ძალიან ბევრი და რთული თემა გვაქვს. დრო იმისთვის რომ ვისაუბროთ და უფრო ვრცლად მივაწოდოთ ტელემოყურებელს ამ თემებზე ინფორმაცია. უღრმისიმედლობა რომ გვისმინეთ, ყავით თქვენთან ერთად. კი ბატონო, ბედნიერ შაბათკვირას გისურვებთ, მეორე შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის. მოგწერეთ აუცილებლად ამ გადაცემის ქვეშ დაგვიტოვეთ რა თემებზე გსურთვისაუბროთ. გვიყვარხართ, საუკეთესო გამოსათვლელ დღეებს გესურვებთ. წაიყვანეთ თქვენი შვილები და დაასვენეთ თქვენთან ერთად აუცილებლად. ნახვამდის. ნახვამდის.